მოგესალმებით, ვინაბნი ვისარგებლო შემთხვევით და მივულოთ ჩვენს მენელს დამდეგი შობა ახალი წელი. შეგახსენებთ, რომ ეთერშია გადაცემა მოსწავლის ხმა, რომელსაც ჩვენ 51 საჯარო სკოლის მოსწავლეები ვქმნით თქვენთვის. მე ამ გადაცემის წამყვანი მარიამ მიქანაძე ვარ. ამ რუბრიკის თემა იქნება ჯანსაღი ცხოვრების წესი. სტუმრად მეყოლება კარატის წრის პედაგოგი და მოსწავლეები. შორენა შენგელია, ცოტნე მამფორია, დავით მენაბდიშვილი, უმით ჰარმანი და ილია ტაკიძე. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ მოხვედით ჩვენთან. მაინტერესებს, რა საკიდან უნდა დაიწყოს ბავშვმა ვარჯიში? ბავშვმა უნდა დაიწყოს დაახლოებით 4 წლიდან. ესე მყავს მოწაფეები და სხვებიც, ესე რეკომენდებულია 4 წლიდან ზემოთ. ასაკი შეზღუდული არ არის. შეგძლიათ 15, 20, 21. ანუ არც იცხება, არც ერთი საკი არჩება დაგვიანებით. დიახ, დიახ. რა დაწურთით უნდა ვარჯიშობდნენ მოზარდები? თავიდან პატარა ბავშვებს არ შეიძლება ესეთი სრული დატვირთვა, მათთან გვაქვს ჩვენ კარატეს ეროვნულ ფედერაციას აქვს გეგმა თავისი წლიური, თვიური და ამ გეგმის მიხედვით ვავარჯიშებთ ბავშვებს. მოგუყვებით ვიაბეთ თქვენ პერსონაზე და ჯგუფზე, ზოგადად თქვენ შესახებ. დიახ, მე გახლავართ ჩორენა შენგელია, საქართველოს კარატეს ეროვნული ფედერაციის მწვრთნელი. ნახანდე აქტიური სპორტსმენი გახდით. ამჟამად ბავშვების ანუ ჩამოვაყალიბე ჩემი კლუბი, სადაც მყავს უამრავი 100-ზე მეტი ბავშვი და გვაქვს ვარჯიშები ყოველდღიურად, ზოგიერთ დღე გამოშვებით და ასე. რამდენ დაინტერესებულები არიან ბავშვები ამ სპორტის სახეობით? დაინტერესება არის დიდი. და სწორედ ამიტომ მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენ და ვინც ჩვენ ხარს გვიჭერს საერთოდ, რომ გქონდეს ესე დარბაზი, სკოლები და ასე შემდეგ. ანუ ხელშეწყობა ვიცით. დიახ, დიახ, გვაქვს. ბავშვებს უკითხოთ, რამდენად მოგწონთ ეს სპორტის სახეობა? მე ძალიან მოგწონს. მეც. თქვენ? კი, მე ძალიან მოგწონს. არ არის ძნელი, აი ყოველდღე რა დღე კვირაში რამდენჯერ ვარჯიშობ? სამჯერ. არ გიძნელდებათ ეს ყველაფერი? არა. იმიტომ რომ რა ხან ანუ დიდი ხანია ვარჯიშობთ, უკვე შევეჩვით და აღარ გიძნელდებათ. თქვენ ბავშვობით? თქვენც. ესენი ახალბედები არიან და მე მინდა ეს ორი ბავშვი გაგაცნოთ, ანუ რამოდენიმე გზის ჩემპიონები არიან ესენი. ამათ უფრო დიდი ხანია აქვთ სპორტული მიღწევები, დიახ, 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 შეხება სპორტთან და საერთოდ მიღწევები. რამოდენიმე გზის ჩემპიონები არიან, საქართველოსი საერთაშორისო ტურნირების ჩემპიონები არიან და ამათავისთავად უკვე არ უჭირთ ვარჯიშები და მოსწონთ ეს ყველაფერი. თუმცა, ანუ როგორ ხდება ესენი ერთად ვარჯიშობა ყველა ასაკის ბავშვი? ყველა ასაკის ბავშვი არ არის ჯგუფები, სხვადასხვა საათობრივად გვაქვს ჯგუფები. მაგალითად, აგერეს ორი პატარა ბავშვი როყვა სპორტსმენი, ამათი ვარჯიშები ტარდება ცალკე და შესაფერისი, ანუ ესენი არიან მეათე კიუ აქვს ჩვენ ხარისხების მიხედვით გვაქვს. კარატეში არის ხარისხის თანმიმდევრობა და მაგის მიხედვით მეათე კიუს ცალკე აქვს ვარჯიში, ზემოთ ამ ბიჭებს ცალკე და ასე შემდეგ. ვიცი რომ გქონდათ შეჯიბრი. მომგვიყვეთ ამ შეჯიბრზე, რა წარმატებებს მიაღწიეთ, როგორ ჩაიარა მოხდინები? დიახ, ჩვენ ახლა ბოლოს გქონდა კიუს გამოცდა, ანუ ეს არის საფეხური, ერთ-ერთი საფეხური საკვალიფიკაციო გამოცდა, რომელიც წარმატებით ჩააბარეს ბავშვებმა, რისთვისაც მადლობა თითოეულ ამ ბავშვს და მშობლებს, რომლებიც ხარში დაგვიდგნენ ამ გამოცდის ესე კარგად ჩატარებაში და კარგი იყო, კარგად ჩა, ყველა კარგად გამოვიდა აბსოლუტურად. ამ შეჯიბრში მხოლოდ ასაკით ცოტა მოზრდილები იღებდნენ მონაწილეობას? არა, ეხლა ამ გამოცდაზე ჩვენ გვყავდა სადღაც 14 წლამდე ასაკის ბავშვები, თუმცა არის დიდი გამოცდები, სადაც დანარჩენი მაღალი კიუს ჩამბარებლები ცალკე აბარებენ გამოცდას. ეს პატარები ცალკე. მაინტერესებს ბავშვების მხრიდან რა მოლოდინები ქონდათ, როდესაც ამ ჩემ კონკურსში იღებთ მონაწილეობას? მე მაგათა ძალიან მერულობდი, იმიტომ რომ რა ქვია, ბევრი ბავშვი იყო თან ერთმანეთში ერეოდნენ, ძალიან მერულობდი და ჩემს ასაკის ბავშვებს რომ შევხედე, ანუ უფრო გამოცდილები და უფრო ძლიერები იყვნენ ვიდრე მაგათა დაბაწომაში და სხვა ბავშვები, ამიტომ მე უფრო მერულობდი. თუმცა შედეგი მივიღეთ. თუმცა მოლოდინები მაინც გაახდია. შენ ნერვიულობდი, რადგან პირველად რო ვიყავი, არ ვიცოდი რა უნდა გამეკეთებინა და მაგრამ
როდესაც გავაკეთე, მე გამიხარდა რომ ჩავაბარე. მაინტერესებს პატარა ასაკის ბავშვებთან თუ არის ნახა ჩემპიონატები, ანუ წამახალი სერია. დიახ, დიახ. ჩემპიონატი რო ტარდება, აბსოლუტურად ყველა ასაკის ბავშვია და თითოეულ ასაკს აქვს თავისი წონითი კატეგორიები და ამის მიხედვით გამოდიან ზოგი ასაკში შეიძლება იყოს სიტყვაზე 6 წლის და ვიღაცა 6 წლის, მაგრამ წონაში სხვადასხვა. ამიტომ წონით კატეგორიაში ყველა თავის წონაში გამოდის და თავის ასაკში. ბრავო, უკეთავშობა, როგორ ტარდება გაკვეთილი? ერთი გაკვეთილი შესახებ მოგვიყავით. კარგად და აი სულ ვარჯიშობთ. არის კლებით მე ამდენი ვარჯიშობ. არა. არა, მოგწონთ. დია. დიდებს კითხოთ. დიდებსაც კითხო. ჩემ პირველი როდესაც ვარჯიში იწყება ხურდებით, შემდეგ ტექნიკას ვეკეთებთ, შემდეგ კატას და პარინგობთ. მაინტერესებს არის თუ არა რთული ქალისთვის ეს პროფესია? ქალისთვის ეს ცოტა ისეთი ვაჟკაცური ის არის სახეობა, მაგრამ რთული არ არის. ადამიანის შესაძლებლობა საზღვარი რო არ აქვს, თქვენც გამოგეხსენებათ. რთული არ არის, თავარია მონდომება და ყველა შეუძლია მიაღწიო შედეგს. არიან თუ არა დაინტერესებულები გოგოები ამ სპორტის აქტად? ყავთ ყავთ თუ არა? დიახ, დიახ, ყავს გოგონები, რომლებიც ჩაულებრივად ამ ბიჭუნებთან ერთად ამ სპორტსმენებთან ერთად ვარჯიშობენ და სხვათაშორის ძალიან წარმატებულები არიან ეს ბავშვები, გოგონები. ადვილად ითვისებენ, გამოდიან შეჯიბრებებზე და ასე შემდეგ. შედეგიც გვაქვს, რამოდენიმე ჩემპიონი გოგონა ყავს. სამომავლო გეგმებზე მინდა რომ გასაუბროთ, თუ გაქვთ რაიმე იდეა? დიახ, დიახ, სამომავლო გეგმები გვაქვს უპირველეს ყოვლისა. ამათი კიუს გამოცდები უნდა ჩავაბაროთ კარგად, უნდა მოვემზადოთ ამ გამოცდისთვის და შეჯიბრებები კალენდარული, რაც ახლა დაგვხვდება 2020 წელს, ყველა შეჯიბრზე მივიღებთ მონაწილეობას და იმედი მაქვს რომ წარმატებული იქნება ეს წელი ჩვენთვის. თქვენ პერსონაზე რო გითხრათ, თქვენ ანუ მიღწეულ წარმატებებზე რო გასაუბრეთ? დიახ, მე მრავალგზის საქართველოს ჩემპიონი ვარ, ევროპის ჩემპიონი ვარ სტილობრივად, შოტოკანის, ანუ აქ კარატეს აქვს სხვადასხვა სახეობები და ამიტომ მე შოტოკანის წარმომადგენელი ვარ და ევროპის ჩემპიონი ვარ. ვიკაიფის მიმართულებით ეს სხვა მიმართულება, ევროპის პრიზიორი ვარ, მრავალი საერთაშორისო ტურნირების ჩემპიონი ვარ და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა, რომ გადაგიხადოთ, რომ იყავით ჩვენთან. ჩვენსმენელს შევახსენებ, რომ ეთერშია გადაცემა მოსწავლის ხმა. ჩვენ გავდივართ მუსიკალურ პაუზაზე, დაუბრუნდებით. დროებით.